საქართველოს 20% კი არ უნდა ქონდეს ოკუპირებული, მთლიანი საქართველო უნდა დაიკავოს, ერთ კონტეინერში უნდა ჩაქსვან და უნდა ამოგწყვიტონ, რომ აღარ გამრავლდეთ და აღარც მრავლდებით, უკვე 4 მილიონიდან 2 მილიონი დარჩით. თუ ვინმეს პიარის გაკეთება მოუნდება, რაღაცა თუ ვინმეს რაღაცა ბიზნესის გაფართოება მოუნდება, გამოჩნდება უცებ წარწერა, რუსეთი ოკუპანტია. თუ ვინმე ხალხს გადაავიწყდა და აღარ ახსოვს დედამიწის ზურგზე, უცებ მივას საზღვარზე და გადაიღებს თობს, გამოაჭაჭანოს ფეისბუქზე პოსტ, რომ ხალხმა გაიცნოს და ნახოს თურმე როგორი პატრიოტია. ესეთი ფარისეულები როგორ ახართ და ვითომ რომ პატრიოტები და რაღაცები თურმე ლაივებით იცავენ ესენი საქართველოს ტერიტორიებს. საქართველოს ტერიტორიებს კერძოდ ამაში უბრალოდ ფულს იღებთ და არაფერს არ აკეთებთ და ვითომ რა ესეთ მაგარი ტიპები რო ხართ და რაღაცა ქართველობაზე რო გიდევთ თავი და მიგაპანღურეს და გამოგაპანღურეს და დღემდე გიშვებათ. დაგთხოვთ, ქართველები კი არა, 2 წელიწადში საერთოდ აღარ იარსებებს და ბარემ ერთხელ და სამუდამოდ თუ იპყრობს, დაიპყროს. ჩვენც დავისვენებთ, თქვენც დაისვენებთ და ხალხიც დაისვენებს. არ უნდა ეხა ამას პატრიოტური სულისკვეთებით გამოხტომები კომენტარებში.